ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა თემა სასმელი წყლის ტარიფების შესახებ. იყო საუბარი, რომ წინა ხელისუფლებისგან დატოვებული ვალის დაფარვის მიზნით ფოთის მოსახლეობას 20 თეთრით მეტი საფასურის გადახდა დაეკისრა. საკრებულოს წარმომადგენლების მხრიდან არაერთხელ გაკეთდა განცხადება, რომ შესაბამისი წერილით უკვე მიმართეს სემექსს და უახლოეს მომავალში საკითხის დადებითად გადაჭრას უნდა ველოდოთ. ჩვენთან საუბარში სემეგის წარმომადგენელმა გოჩაშუნიამ განმარტა, რომ 2010 წელს ახალი ტარიფები დაუდგინდა გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას, რომელმაც სატარიფო განაცხადი ფოთის თვითმართველი ერთეულის გარეშე შემოიტანა. ამრიგად ფოთში ისევ ის ტარიფი დარჩა ძალაში, რომელიც ადგილობრივი საკრებულოს მიერ იყო დამტკიცებული. პირველი ტარიფები კომისიის მიერ დადგინდა 2010 წელს და ტარიფები დაუდგინა გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას, რომელმაც სატარიფო განაცხადი შემოიტანა თვითმართველი ერთეული ფოთის თვითმართველი ერთეულის გარეშე. თვითონ ფოთი ეს იყო ასეთ ნაწილი მთელი სადისტრიბუციონერული კომპანიის, თუმცა ტარიფები დაუდგინდა ამ კომპანიას ფოთის გარეშე. ამ დროს ფოთში მოქმედებდა საკრებულოს მიერ დადგენილი ტარიფები, რომელიც დღესაც მოქმედებს და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა არის კანონიერი. გოჩაშონიას თქმით, ტარიფების შეცვლასთან დაკავშირებით განცხადებით მომართვის უფლება მხოლოდ წყალმომარაგების კომპანიას აქვს. მსგავსი ტიპის წერილი კი სემექსში ჯერჯერობით არ შემოსულა. სატარიფო განაცხადის შემოტანის უფლება ამჟამად აქვს მხოლოდ გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიას. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემდეგ, რადგანაც იცვლება გარკვეულწილად პრინციპები, ალბათ უპრიანი იქნება, რომ ამ კომპანიამ შემოიტანოს ეს განაცხადი და მხოლოდ ამ შემთხვევაში მოხდება უკვე მთლიანად, მათ შორის ფოთის, ასე ვთქვათ, მოსახლეობისთვისაც ტარიფების, ახალი ტარიფების დადგენა. საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე მაია ჩხარტიშვილი აცხადებს, რომ საკრებულოს კომპეტენციას აღემატება იმ ტარიფების შეცვლა, რაც წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდში მოქმედმა საკრებულომ დაადგინა. თუმცა სემეკის წარმომადგენლებთან მიღწეულია შეთანხმება, რაც შეიძლება მალე მოხდეს საქართველოში მოქმედ ტარიფებთან ფოთში დაწესებული ტარიფების გათანაბრება. საკრებულოს კომპეტენციას, რა თქმა უნდა, ეს აღემატება და ჩვენი გადასაწყვეტი აღარ არის, ჩვენ ვერ შევძლოთ იმას, რაც ნაციონალური მმართველობის საკრებულო მიიღო, ესეთ კაბალური ტარიფი ფოთის მოსახლეობისთვის, მაგრამ შეთანხმება მიღწეულია და ქალბატონ ირინა მილორავასთან ერთად, სემიკთან ერთად ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ უახლოეს მომავალში წყლის კომპანიასთან განიხილება ეს საკითხი და სავარაუდოდ ფოთის ტარიფი, წყლის ტარიფი ფოთის მოსახლეობისთვის გაუწოდება განარჩენი რეგიონების წყლის ტარიფს. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორთან გიორგი კობერიძესთან საუბარში გაირკვა, რომ კომპანია გეგმავს სემექსში ახალი სატარიფო განაცხადის შეტანას, რის მიხედვითაც არამხოლოდ ფოთში, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით ახალი ტარიფების დადგენა მოხდება. 2017 წელს დაახლოებით, ალბათ მაისის თვეში, ზაფხულის მაისის თვეში შეიტანოს სატარიფო განაცხადი ტარიფის, ხელახალი ტარიფის დადგენის კუთხით, რომელზეც უკვე იმსჯელებს სემეგი და შესაბამისად დაადგენს განსაზღვრავს ქუთაისისთვის, ფოთისთვის, ყველა იმ ქალაქებისთვის ინდივიდუალურად იმსჯელებს და დაადგენს უკვე ახალ ტარიფს. ეს ტარიფი როგორი იქნება, მე წინასწარ არ შემიძლია გითხრათ. ფოთის მოსახლეობას გაზრდილი ტარიფების გადახდა სავარაუდოდ მომავალი წლის ზაფხულამდე მოუწევს.